მოკლედ, ძველით ახალი წელი, ძველი სტილით შემოდის ხვალ და მე გურული გახლავართ, ამიტომ შეგენა კალანდობა. კალანდობა. შეგენაცვალე. ისე ზაქრო, არ უყოფილ ვარ არასდროს, იცი შენ? სამწუხაროდ პატა. არც მე. ერთადერთხელ შევხვდი ძველით ახალ წელს გურიაში, ერთადერთხელ და ის მე კი მომშივდა ეხა მიუხედავად საცივების მაპატიე გაგაწყვეტინე, მაგრამ რა მინდა იცი რა დეტალი ვიკითხო? ეს ეხა შეიძლება ცოტა ისეთი არიფული გამომივიდეს გურულების ისა, მაგრამ ხო აუცილებელია რომ ღორის თავს ხარშავ. იმიტომ რომ ხო უკვე მარხვა გახსნილია და უკვე ღორის არა მე ღორის ხორცი, ღორის თავია ხოლმე რაღაც ისეთი. კი, ნამდვილ ღორის დაკვლას ეძახიან და რომელსაც თამი სხვა გურული კაცი დაკლავს საკალანდე ღორივით. აუ, კალანდობა, მოკლედ აუ უნდა წავიდე რა. ერთადერთხელ შევხვდი ძველით ახალ წელს გურიაში, სამწუხაროდ, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს წელი იყო მართლა გამორჩეული და მართლა სხვანაირი ახალი წელი. ფაქტიურად ანეკდოტს გიყვებით, არა არსებობს, არამედ ფაქტი არის თვითონ ანეკდოტი რა. სროლა ატყდა ცხრის 15 წუთზე. გურულები ადრე დაიწყეს. ანუ ეს არის თვითონ ფაქტი, მაგრამ ხო თითქოს არაფერი, მაგრამ ახლა ახსნაც შენ ლოგიკურად რომ მიყვე რა მოხდა ახლა. ერთ-ერთ ოჯახში ეტყობა რაღაც რო დაიწყეს სუფრის გაშლა ხო ფუს-ფუსი იქ რაღაცა დაალაგეს რაღაცები შემოვიდა ეტყობა ცხელი საჭმელი რაღაცა და გახედა სას და 12 რატო უცადო რაღაც ცხელი ის მერე რაღაც უარგებს და გამოიტანა თოფი ისროლა ერთმა. აყვა მეორე, ეტყობა ერთმა ისროლა, ესე იგი რაღაცა ხდება, აყვა მეორე, მესამე, მეოთხე და ახლა ფეიერვერკი სოფელში მეტი კი არაფერი არაფერი, ხო, და ასე აღინიშნა დაუგეგმავად, მაგრამ აი აქ სოლიდარობაც რა მაგარია, რომ რატომაც არა ისროლე იყოს ახალი წელი ცხვრის 15 წუთზე. ერთი ეჭვი მაქვს.